გადადგეს სასამართლო პლანი ამ მოთხოვნით იუსტიციის უმაღლეს საბჭოსთან ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრებმა აქცია გამართეს მათ უწყებასთან დროშები და ბანერებიც მიიტანეს აქციის მონაწილეების მოთხოვნაა შეერთებული შტატების მიერ დასანქცირებული მოსამართლეების სასამართლო სისტემას ჩამოშორდნენ იუსტიციის უმაღლეს საბჭო არის ერთ-ერთი ადგილი სადაც შეიძლება გადაწყდეს საქართველოს ბედი იმიტომ რომ სანქცირებული კეთროვანი სასამართლო კლანი თუ დარჩება მართველობაში სასამართლო ხელისუფლების ჩვენ ქვეყანას არ აქვს ევროპული პერსპექტივა შეუძლებელია ყავდეს კორუმპირებული პოლიტიკურად მართული სასამართლო და იყოს ევროპის სრულუფლებიანი წევრი დასავლეთის სრულუფლებიანი წევრი ამიტომაც თავარი ნაბიჯი რომელიც უნდა გადაიდგას არის აი ამ რუსული ბიზნესმენების მიერ მართული სასამართლო კლანის წასვლა